წმინდა გიორგი არის განსაკუთრებული მეოხი ჩვენთვის წინაშე უფლისა და ყველანაირ საქმიანობაში გვეხმარება ჩვენ. აი თუ გახსოვთ, პატრიარქმა 9 წლის წინ, როდესაც მოსახლე გამოირჩია მისივე სიცოცხლეში, მაშინ თქვა, რომ წმინდა გიორგიმ დამეხმარა ამ საქმეშიც. ისევე როგორც სხვა ბევრ საქმეში. ყოფილა შემთხვევები, როდესაც რაღაც გასაცდელი ყოფილა ეკლესიის წინაშე და პატრიარქს ჩუბა მარტოს და ჩვენზე არ საქმიანობდეს. ბევრჯერ უთხოვია წმინდა გიორგისთვის და წმინდა ნიკოლოზისთვის, რომლებიც არიან ჩვენი ერისა და ეკლესიის მფარველები, რომ ისინი როგორც ყოველთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც დახმარებოდნენ მას, გაეძლიერებინათ ლოცვაში და მათი ლოცვით გადარჩენილიყო ქვეყანა და ეკლესია თუ ის კონკრეტული რაღაც მდგომარეობა გამოსწორებული. ბევრჯერ იყო ასეთი შემთხვევა. ბევრჯერ ვართ ჩვენ ხილულად მოწმე ამ ყველაფრისა და ამიტომ ბუნებრივია ყველა წმინდას სადაც ისი პატივი მიეგება, უნდა მივაყოთ, მაგრამ არიან გამორჩეული წმინდანები, რომლებსაც გამორჩეული თაყვანისცემა და გამორჩეული პატივისცემა სჭირდებათ. გამორჩეულად გამოვხატოთ მისდამი ჩვენი გამორჩეული დამოკიდებულება და ერთ-ერთი ასეთი არის წმინდა გიორგი. შეხვედრით არ ამიშე წმინდა გიორგი პატრიარქი, კი რაღაც გამორჩეული დღე და ასე შემდეგ. ძალიან მალე დაახლოებით ერთ კვირაში მაქსიმუმ, ალბათ აქ დღეში, მაგრამ უფრო ერთ კვირაში საქართველოს ეყოლება ახალი მთის მადლი კათოლიკოს პატრიარქი. და ძალიან მნიშვნელოვანია უპირველეს ყოვლისა, უპირობოდ, მე როგორც არ უნდა ჩათვალო ჩემი ნათქვამი, უნდა აღსრულდეს ნება ღვთისა. და თითოეული ჩვენთაგანი ამისთვის უნდა იღწვოდეს, ამისთვის უნდა ლოცულობდეს. ჩვენ ადამიანები ვართ და ანდახან გვაქვს რაღაცა სუბიექტური დამოკიდებულებები ერთმანეთის მიმართ და რაღაც მოვლენების მიმართ, თუმცა ხანდახან აი ამ სუბიექტურს უნდა მოვეგიოთ, უნდა მასზე მაღლა დავდგენთ, როდესაც საქმე ეხება ღვთის ნებას. და იმედი მაქვს, რომ ღვთის ნება აღსრულდება.